ელი და მივეს ამბები მას გამარჯობა ქალბატონო თინა. თუ გესმით ჩემი? გესმით ჩემი ქალბატონო თინა? დიახ. მადლობა გადაცემაში. კი, მერე ხომ ესმის გამარჯობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენთან ძირითადად მინდა და მესაუბრა თემაზე დასავლეთი რამდენად გვიზღუდავს სუვერენიტეტს მაშინ როდესაც ის ერევა ჩვენს შიდა საქმეებში როგორც ამას დღეს ხელისუფლების მომხრეები ამბობენ და გთხოვს ვიღაცების გათავისუფლებას ვინც ჩვენმა სასამართლომ დააპატიმრა და დაიჭირა. ეს არის მთავარი კითხვა, მაგრამ მანამდე ფრონტერას დირექტორი მყავდა სტუმრად და თქვენი აზრი მაინტერესებს ფრონტერასთან დაკავშირებით. რას ფიქრობთ ამ კომპანიაზე? და რამდენა ვინ არის მართალი ამ დავაში თუ ხართ ამის საქმის კურსში, იმიტომ თქვენ თავრობის წევრი იყავით და შეიძლება გქონდეს ამ კომპანიაზე რაღაც წარმოდგენა და ინფორმაცია. ხო, არა, მე ფრონტერასთან დაკავშირებით ნამდვილად არ ვაპირებ არანაირი კომენტარის გაკეთებას, ის კერძო კომპანია და შესაბამისად მისი საქმიანობა არ არის ჩემი გასარჩევი. მთელი პრობლემა მდგომარეობს ამ თემის იმაში, რომ ხელისუფლებაც ცდილობს მთელი ეს პრობლემების კასკადი აკიდოს ფრონტერას. ვინაიდან იმედი აქვს, რომ შეუძლია ამ კომპანიის დისკრედიტაციით ფონს გავიდეს. ამასობაში საერთოდ არაფერ კავშირში არ არის, მაგალითად კითხვა იმის შესახებ, ფრონტერა მართალია საქართველოს ხელისუფლებასთან დავაში თუ არა. არა, აქ კითხვა როგორ დგას, ისის გალოტოთინა, ეს ეჯაჭვება იმ პირველ საკითხს, რაც მე დავასახელე, იმიტომ რომ თუ საქართველოს ხელისუფლება მართალია და როგორც თვითონ ამტკიცებს, მართლაც მოიგო არბიტრაჟში, საერთაშორისო არბიტრაჟში დავა მოიგო ფრონტერასთან და ამის მიუხედავად სენატორები ითხოვენ საქართველოს ხელისუფლების დასჯას და ასე შემდეგ ფრონტერას რატო ექცევით? ცუდათო, ეს უკვე სულ სხვა საკითხი გამოდის, იმიტომ რომ ხა ჩვენ თუ მოგებული გვაქვს დავა საერთაშორისო არბიტრაჟში, ეს მართლაც ზეწოლა არის სენატორების მხრიდან. ამიტომ ეს თემაც მნიშვნელოვანია, ხო? დიახ, გისმენთ. ხო, ვერ გავიგე თქვენი კითხვის ბოლო ნაწილი, ხომ გამეთიშა, მაგრამ ნუ გასაგებია. ანუ კი ბატონო, აქ კითხვის ბოლო ნაწილი ის არის, რომ თუ ჩვენ მართლა მოვიგეთ დავა საერთაშორისო არბიტრაჟში და სენატორები მაინც ითხოვენ, რომ ჩვენ ხელი არ ვახლოთ ფრონტერას და ცდილობენ პომპეოს მეშვეობით და ასე შემდეგ ზეწოლას, ეს უკვე სხვა საკითხი გამოდის და თუ არ მოვიგეთ და ჩაგრავ სხვა საკითხია. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ რამოდენიმე ნაწილიანია ეს პრობლემა. პირველი ის, რომ მე ეს გადაწყვეტილება არ მინახავს, შესაბამისად შეუძლებელია დღეს კომენტარი ვაკეთო იმაზე, რაც არ მინახავს. არ მინახავს არა იმიტომ, რომ მე არ მაინტერესებს, არამედ იმიტომ, რომ ის არ არის საჯარო ხელმისაწვდომი. შესაბამისად შეუძლებელია ჩემთვის იმაზე საუბარი, ეს არბიტრაჟი სინამდვილეში რითი დამთავრდა. მეორე ნაწილი ამ პრობლემის იმაში მდგომარეობს, რომ ხელისუფლებას, საქართველოს ხელისუფლებას სახელი იმედად გატეხილი აქვს ფილოსოფიაში, რომ აღარავინ შედის დეტალებში ამა თუ იმ თემის გარჩევის. აპრიორი და ავტომატურად მიიჩნევა, რომ საქართველოს ხელისუფლება იტყუება. ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია, რაც შეიძლება სუვერენული დემოკრატიული ქვეყნის ხელისუფლებას დაემართოს, იმიტომ რომ ამის შემდეგ არალეგიტიმურობამდე ამ ხელისუფლების ნახევარი, არა ხელისუფლების არალეგიტიმურად გამოცხადებამდე ნახევარი ნაბიჯია. შესაბამისად, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ სენატორების, იმ სენატორების უმრავლესობა, რომელიც ამ თემებზე წერს, დეტალურად სიტყვასიტყვითაც საქმის მასალებს არ იცნობს, მაგრამ სწორედ ჰალტონტინა ნინდობა არ არსებობს, რომ ეს ხელისუფლება რაღაცა კარგს აკეთებს და არ იტყუება. და ბოლოს, თუ კი ესეთი ასე მარტივად დგას საკითხი, რომ არსებობდა სასამართლო განხილვა, რომელიც ვიღაცამ მოიგო და ვიღაცამ წააგო, მაშინ მე ძალიან მარტივი კითხვა მაქვს ასევე, ვამბობთ ჩვენ, რომ ფრონტერა ახდენს ვიღაცაზე ზეწოლას, ხო? და ჩვენ სადა ვართ ამ დროს? ამ ხელა სახელმწიფო თავისი საგარეო საქმეთა სამინისტროთი, საელჩოთი, პრეზიდენტით, პრემიერ-მინისტრით, საერთაშორისო ურთიერთობებზე პასუხისმგებელი თანამდებობის პირებით, რომ ის ვერ მოახერხეს, რომ ჩაეტანათ ინფორმაცია. აქვე ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემას გეტყვით, არ ვიცი იცით თუ არა ამის შესახებ, ეს დოკუმენტები საჯაროდ ხელმისაწვდომია და თავადაც შეგიძლიათ ნახოთ. გასულ წელს, ანუ სანამ აიკრძალებოდა ფრენები, საქართველოს ეკონომიკის მინისტრი და საქართველოს პრემიერ-მინისტრის ორივეს ვიზიტი იყო ტეხასის შტატში, ზუსტად ამ თემებზე სასაუბროთ. ანუ ხლათ ესე მარტივად რომ არ არის საქმე, იმითიც დასტურდება, რომ ჩვენი ლობისტური კომპანიები
კარგა ხნის მანძილზე დაკავებული იყვნენ სწორედ ტეხასის შტატში ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის შეხვედრების მოწყობით ფრონტერასთან დაკავშირებული სავარაუდოდ ფრონტერასთან დაკავშირებული პრობლემების მოსაგვარებლად. ხე ის არწერია რომ ფრონტერაზე სალაპარაკო არა, იმიტომ რომ ეს მარტივი საქმე არ არის, ეხლა ფრონტერიდან მაინც და მაინც ტეხასში თუ მიდიხარ და გიწერია მისიაში რომ ბიზნესის წარმომადგენლებთან შესახვედრად მიდიხარ, ماشي მე მაქვს განცდა ლეგიტიმური მოლოდინი რომ სწორედ ფრონტერასთან დაკავშირებით იყოს. ხო, მაგრამ რა ხდება, ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ ფრონტერას დირექტორი და ამერიკელი სენატორი აცხადებენ რომ ამერიკულ კომპანიებს დევნიან და ვექტორი შეიცვალა და ეს არის ნიშანი რომ აი მაგალითად ფრონტერას დირექტორმაც ეხა ეს მითხრა ეთერში რომ იმიტომ გდევნიან რომ რუსეთისკენ შეიცვალა ვექტორი და ასე შემდეგ და ეს გამოსჩვივი. ხო და მეც ძალიან მე არ ვიცი რა ხდება სინამდვილეში, მაგრამ მე რაღაც ეხმე და შენ აქ ამას ვერ გავარ. კი მესმის, მაგრამ აი ამ განცხადებაში იგივე ამერიკელი სენატორების იყო ასევე ირანის ნახსენები. ხო, ეხლა მაგაზეც მივალთ, მაგრამ ფრონტერასთან რომ დავასრულოთ, ინერგლი ეს გადაწყვეტილება არც ერთს არ გვაქვს ანახი, ამიტომ დეტალებით არ შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ეს მტყუანია, ის მართალია. მთავარი ის არის, რაც ვიცით ფაქტად, ყოველგვარი საარბიტრაჟო სასამართლოების გადაწყვეტილებების გარეშე, რომ საქართველოს ხელისუფლება აგერ ჩვენს თვალწინ სულ რამოდენიმე თვის უკან დააჩერა ამ ქვეყნის დასავლური სტრატეგიული ინტერესის მატარებელი მთავარი პროექტი და ამ პროექტიდან წავიდა ამერიკული კომპანია კონტი. ეს ჩვენს თვალწინ მოხდა. ყველა ერთად უყურებდით ამ სპექტაკლს, რომელიც დადგა ივანიშვილმა თავისი პროკურატურით და ეროვნული ბანკის ცნობილი აქტებით. შესაბამისად, ამის შემხედვარი ადამიანების უმრავლესობას აქ თუ გარეთ, რომ გაუჩნდეთ იმის განცდა, რომ ამის შემდეგ, იმის შემდეგ, რაც თვითონ უყურეს, როგორ გააძევეს აქედან სხვა ამერიკული კომპანია და ჩაშალეს ამერიკული ჩაშალეს ამ კონსორციუმის საქმიანობა, ბუნებრივად გეზრდება რწმენა იმათ მიმართ, ვინც ანალოგიურ ამბებს გიყვება, ვინაიდან ეს რწმენიდან დობა საქართველოს ხელისუფლების მიმართ აღარ არსებობს. კი ბატონო, და აი ამ ფონზე საბოლოო ჯამში რამდენად სამართლიანია თქვენი აზრით საყვედურები სენატორების მისამართით, რომ ისინი ვთქვათ ერევიან და ზღუდავენ ჩვენ სუვერენიტეტს? და ქვეყნის სუვერენიტეტი იზღუდება მხოლოდ ერთ შემთხვევაში, როდესაც ხდება იძულების ღონისძიებების განხორციელება, როდესაც უცხო ქვეყნის ჯარი შემოდის შენთან, როდესაც უცხო ქვეყანა კიბერთავდასხმას ახორციელებს შენზე, როდესაც უცხო ქვეყანა მითების და ისტორიის გაყალბებით ცდილობს შენი ქვეყნის ნამდვილი ისტორიის შეცვლას. როდესაც მოსახლეობაზე ზეწოლა მიმდინარეობს პროპაგანდისტული მეთოდების და ინსტრუმენტების გამოყენებით. როდესაც ფსიქოლოგიური ოპერაციები მიმდინარეობს სუვერენული სახელმწიფოს წინააღმდეგ. ეს ქვეყანა არსებობს. სამწუხაროდ სიგნალი გაწყდა. დასავლეთს რაც შეეხება, ჯამურად დასავლეთი რომ ავიღოთ, იქნება ეს ბრიუსელი, ვაშინგტონი, ლონდონი თუ ნებისმიერი სხვა, აქ საკითხი ძალიან მარტივად არის და მე ჩემ სტუდენტებს სულ ამას ვეუბნები ხოლმე, რომ უყურეთ პროცესი როგორ არის. ჩვენ 2002 წელს ედუარდ ჩევარდნაძე ჩავიდა პრაღაში ნატოს სამიტზე და გააკეთა ის ისტორიული განცხადება, როდესაც თქვა, რომ საქართველოს მზად არის, სურვილი აქვს და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ გახდეს ნატოს წევრი. იმ დღიდან მოყოლებული ჩვენ ყველა ხელისუფლება ყოველთვის საჯაროდ განცხადებულად ვაკარის კაკუნის რეჟიმში ვართ ნატოში და ევროკავშირში. არავის ჩვენ არ დაუპატიჟებათ არსად. არავის არ უთქვამს ჩვენთვის რომ ეხლა გააკეთე 1 2 3 5 იმისათვის რომ გახდე ჩვენიანი. ჩვენ ვეუბნებით რომ ჩვენი სახელმწიფოს ნაციონალური ინტერესია გახდეთ ნატოს და ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. ჩვენ გვაქვს ეს განცხადებული და ჩვენ გვაქვს ვალდებულება აღებული რომ საქართველოს ვაქციოთ დემოკრატიულ ქვეყანად იმისათვისაც სხვა ამბებთან ერთად, ჩვენი საკუთარი ამოცანებთან ერთად, რომ გახდეს იგი ნატოს და ევროკავშირის წევრი და ღირსი ქვეყანა. ამიტომ არავინ არაფერს ეწოლას არ ახდენს ჩვენზე. ჩვენ ნებით გვაქვს აღებული ვალდებულებები, რომელსაც ან შევასრულებთ ან არა და იმის მიხედვით შევასრულებთ თუ არა. ის გზა, რომელიც დასახული გვაქვს ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკის მთავარ ამოცანად, ან დასრულდება რაღაც დღეს, ან წარმატებული იქნება. ამიტომ ეხლა მთელი ეს ლაპარაკი იმაზე, რომ დღეს წავიკითხე, რომ ისეთი გულამოსკვნილი სტატუსი, რომ როგორ არ ვეღირსა, რომ ხმარიან ამ სამყაროს სახელმწიფოები, რომლებიც არავის არ არიან დამოკიდებული და თავის ვითარდებიან და
როგორ არ გვეხილსა ჩვენც რომ ეს გავაკეთოთ. ჯერჯერობით არ არსებობენ ესეთი წარმატებული სახელმწიფოები, რომლებიც მარტო ცალკე ვაკუუმში არსებობენ, ესეთი რამე გლობალიზაციის პერიოდში არ არსებობს. ბოლოს და ბოლოს ევროკავშირის ყველა ქვეყანას თავისი სუვერენიტეტის როგორი ნახევარი გადაცემული აქვს ბრიუსელისთვის, ხო? და ამასობაში ამ სტატუსის და ამ იდეოლოგიის ავტორები, როდესაც ნეიტრალიტეტზე საუბრობენ, ეს არის სწორედ ყველაზე უფრო პირდაპირი გზა რუსეთისკენ. ამერიკელი სენატორები არაფერს არ ეთხოვენ ჩვენგან. ეს უნდა ვთქვათ ძალიან ნათლად, კეთრად და ყოველგვარი რაღაცა მორიდების და რევერანსების გარეშე. არავინ დედამიწის ზურგზე რუსეთის გარდა არაფერს არ ეთხოვს ჩვენგან. ზუსტად ისე იქნება, ისეთი იქნება ჩვენი მომავალი, როგორც მოვიქცევით და როგორც ჩვენ გადავწყვეტთ. შესაბამისად, ამ გადაწყვეტილებების ფარგლებში არსებობს სხვადასხვა თამაშის წესები, არსებობს უწესო თამაში, ველური თამაშები, რომელთაც რუსეთი და სხვა ქვეყნები არიან ჩვენს გარშემო დაკავებული და არსებობს კანონის უზენაესობა. და კიდევ ბოლო კითხვას დავსვამ. კიდევ ერთი პრეტენზია რაც არის, რომ აი სააკაშვილის დროს არ იყო დასავლეთი ასეთი აქტიური, არ საუბრობდა პოლიტპატიმრებზე, მას აზე არ ახდენდა ზეწოლას და აი ჩვენ ქართულ ოცნებას პირიქით არის ეს, ამიტომ სააკაშვილი ძალიან უყვართ ამერიკელებს და ასე შემდეგ. აბსურდი, ამის მწოდნე ან უბრალოდ შეგნებული ბოროტია, ან უცოდი ამის მთქმელი უკაცრავად, ან შეგნებული ბოროტია, ან აბსოლუტური უცოდინარი იმისი, რაც ხდებოდა მანამდე. იმიტომ რომ საქართველოში პრობლემებზე, დემოკრატიის პრობლემებზე საუბარი 2000 ყველაზე უფრო მკვეთრად, რა თქმა უნდა, 2007 წელს დაიწყო 7 ნოემბრის ფონზე, მაგრამ 2006 წლიდან მოყოლებული უკვე თანდათანობით იმსხვრეოდა ვარდების რევოლუციის შედეგების მითი. ვარდების რევოლუციის არა, მაგრამ მისი შედეგების, მისი წარმატებული შედეგების მითი. სწორედ სააკაშვილის მმართველობის დროს და ზეობის პერიოდში კეთდებოდა განცხადებები პოლიტპატიმრებზე კი არა მარტო, მაგალითად იმ დია გასვიჩენ ხალხ. თობრივ დარღვევებზე კეთდებოდა განცხადებები ყველა პრობლემაზე, რომელიც ქვეყანაში იყო, განსაკუთრებით საკუთრების უფლების ხელყოფაზე. თელმა ტალღამ გადაგვიარა 7 ნოემბერს ისეთი რეზოლუცია აქვს მიღებული ევროპარლამენტს 7 ნოემბრის მოვლენების თაობაზე, როგორც საქართველოს შესახებ არასოდეს არ მიუღია. ეს კი, მაგრამ ზირითადად არის პრეტენზიები მაინც ამერიკელების მისამართი და ის, რომ აი 2008 წელს საპრეზიდენტო არჩევნებზე ბუშმა პირველმა რომ მიულოცა, ანუ ჯერ შედეგები არისო გამოქვეყნებული და ან ჟარგოზე თუ იტყვით გაუპრავა გაყალბებული არჩევნები სააკაშვილსო, ეს არის მთავარი პრეტენზია. რაც ახსოვთ ამერიკაში, ვინც ჩვენს თავს სწორედ ამ ორბიტაზე ვხედავთ, მუდმივად გვაქვს პრეტენზია და მუდმივად დაგრჩება ეს პრეტენზია. 2008 წლის 5 იანვრის არჩევნები დარჩება უზარმაზარ ლაქად საქართველოს და ამერიკის შეერთებული შტატების და ისევე როგორც საქართველოს და დასავლეთის ურთიერთობაში, დიახ, ის იყო მოპარული არჩევნები სააკაშვილის მიერ, რომელიც სამწუხაროდ აღიარა დასავლეთმა და დიახ, პრეზიდენტი ჯორჯ ბუში იყო პირველი, ვინც ეს აღიარება გააკეთა, მაგრამ და იყო ეს ამბავი, ამას დამალვას და უარყოფას დღეს არავითარი აზრი არ აქვს განსაკუთრებით იმ ადამიანებისგან, ვინც მაშინ აქტიურად და ქმედითად ვიბრძოდით სწორედ ამ მოქმედების წინააღმდეგ, მაგრამ ეს არის ერთი შემთხვევა, ეს არის ერთი ამბავი ორი პრეზიდენტის ურთიერთობისა, ჯორჯ ბუშის და მიხეილ სააკაშვილის ურთიერთობისა. დღეს აღარც ჯორჯ ბუში ამერიკის პრეზიდენტი და აღარც მიხეილ სააკაშვილი საქართველოს პრეზიდენტი. იმის მიუხედავად, რომ ჯორჯ ბუში იყო ამერიკის პრეზიდენტი, ამას ხელი არ შეუშლია ამერიკის სენატისთვის, კონგრესთვის, სახელმწიფო მდივნისთვის, მაშინდელი სახელმწიფო მდივნისთვის, რომ უკიდურესი კრიტიკის ხარცეცხლში გაიტარებინათ სააკაშვილი. მე ვიყავი ქართული ოცნების საერთაშორისო ურთიერთობებზე პასუხისგებელი ერთ-ერთი ადამიანი თედო ჯაფარიძესთან ერთად 2011 წელს, ანუ არჩევნებამდე და 2011 წელი ფაქტიურად მთლიანად ჰაერში და სასტუმროებში გავატარე, სწორედ იმიტომ, რომ აი ეს პროტესტი მოგესმინა დასავლეთიდან და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურვილი აქვს ამისი, შემიძლია მივაწოდო დღესვე ყველა ის ამბავი, ყველა ის განცხადება, რომელიც იმ დროს კეთდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების სენატში, მათ შორის წარმომადგენელთა პალატაში, ისევე როგორც ბრიუსელში. ამერიკის სენატში მოსმენა ჩატარდა საქართველოსში საარჩევნო დარღვევებთან დაკავშირებით 2012 წლის დასაწყისში. მთელი მოსმენა ჩატარდა, ერთი განცხადება კი არ გაკეთდა მარტო.
მთელი მოსმენა ჩატარდა და სანატორი მენანდესის მაშინდელი განცხადებები არასოდეს არ დამავიწყდება, იმდენად კრიტიკული და მძიმე იყო. ისევე როგორც მაშინ სენატორი ჯონ კერის, მაშინ ჯონ კერი ჯერ კიდევ სენატში იყო, სენატორი ჯო ბაიდენის, რომელიც ასევე მაშინ ჯერ კიდევ სენატში იყო. ამიტომ გავიგე, რომ ეხლა ამოცანა არის გავულანძღოთ დასავლეთი, იმპერიალისტური დასავლეთი, რომელიცაც დამონებულები ვყავართ ისევე როგორც თავის დროზე საბჭოთა კავშირს, მაგრამ ამასობაში არ ამგონია რომ ეს სიბრმავე და სიყრუე რაიმე განსაკუთრებულ კარგზე მეტყოლებდეს ამ ადამიანების შესახებ. გასაგებია, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ტინა ხიდაშელი იყო ჩვენი სტუმარი, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე ხვალამდე გემშვიდობები.